დავრუნდით პირდაპირ ეთერში დილომშვიდობის მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდა და დღეს პარასკევია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ეთერში დგება რუბრიკის ევროპის დროით დრო და საუბრობთ იმ მნიშვნელოვან მოვლენებზე, რაც უკავშირდება საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება საქართველოს ეკონომიკური განვითარების სტრატეგია და ამავე თემაში შევეხებით 2014-2020 წლების სტრატეგიას, რომელზეც საქართველოს მთავრობა მუშაობს, ასევე ვისაუბრებთ იმ სასიკეთო ცვლილებებზე, რომელიც მოყვება საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების ასოცირების შესახებ შეთანხმების გაფორმებას. მოკლედ, სანამ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ნახოთ სიუჟეტი და გავიგოთ, თუ რას ფიქრობს საქართველოს მოსახლეობა აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. ევროკავშირის სავაჭრო ბაზარი ერთ-ერთი უდიდესია მსოფლიოში და ასოცირების შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ ევროკავშირი საქართველოსთვის თავის შიდა ბაზარს გახსნის. აისახება თუ არა დადებითად ეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე და არის თუ არა მზად საქართველო იმისთვის, რომ თავისუფალ სავაჭრო სივრცეში ჩაებას? ამ კითხვებზე პასუხი ყველას აინტერესებს. ეკონომისტი და პოლიტოლოგი კახა გოგოლაშვილი პროცესს დადებითად აფასებს, თუმცა იმასაც აღნიშნავს, რომ ევროკავშირის ბაზრის სრულუფლებიანი წევრობა მარტივი ნამდვილად არ არის. ეს შეთანხმება თავისთავად ჩვენს გვაძლევს საშუალებას, რომ სწორედ ვაჭრობის ლიბერალიზაცია განვახორციელოთ 500 მილიონიან ბაზარზე, ევროკავშირის ბაზარზე. ევროკავშირის ბაზარი არის საკმაოდ რთულად შეღწევადი ბაზარი. არა მარტო იმიტომ, რომ იქ მაღალი კონკურენცია, ძალიან მაღალი ხარისხის საქონელი იყიდება. ამის გარდა ევროკავშირში მოქმედებს უამრავი სწორედ სტანდარტი და ტექნიკური რეგლამენტი, ნორმა, თუ გნებავთ სურსათშიც, უვნებლობის წესები, ფიტოსანიტარიული სხვადასხვა წესები, რომლებიც თავისებურ ბარიერს ქმნიან. იმისთვის, რომ ქართველმა მწარმოებლებმა პროდუქცია მიღებულ სტანდარტებს გაუთანაბრონ, ამ პროდუქტის ლაბორატორიული შემოწმებაა საჭირო. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრ, მათ შორის ყოველდღიური მოხმარების საკვებ პროდუქტს ლაბორატორიები გარკვეულ მონაცემებზე ვერ ამოწმებენ და მათი გაგზავნა საზღვარგარეთ უწევთ, რაც დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული. მიუხედავად ამისა, ეკონომისტ ირაკლი ლექვინაძის აზრით, ასოცირების შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ პლუსების დანახვას მოკლევადიან პერსპექტივაში შევძლებთ. მოკლევადიანი ეფექტი ეს იქნება საინვესტიციო აქტივობის ზრდა საქართველოში, რადგანაც აქ წარმოებული მაღალ სტანდარტულ პროდუქციას ეძლევა შესაძლებლობა, რომ წარწერით Made in Georgia შევიდეს ევროკავშირის ბაზარზე. გარდა ამისა, მოკლევადიანი ეფექტი იქნება ის, რომ კომპანიები, რომლებიც უკვე არიან წარმოდგენილი ევროპულ ბაზარზე, ეს არის სასუქები, ეს არის თხილი, ეს არის ღვინო, მინერალური წყლები და კონცენტრატების წარმოება, პირველ რიგში მათ შეუსუბუქდებათ დანახარჯები ამ ბაზარზე შესვლის, რადგანაც მათ უქმდებათ ყველა სატარიფო ბარიერი. მოსახლეობა ეკონომისტების პროგნოზს იზიარებს და მათი აზრით, მადა ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება ქვეყნის ეკონომიკაზე დადებითად აისახება. ასოცირების ხელშეკრულებაზე მოწერით საქართველოს საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაციებში შევა და იგი იმოქმედებს როგორც ქართული ბიუჯეტის წინსვლაში, ასევე იმპორტის და ექსპორტის ზრდაში. აქ იმედი რომ უკეთესობა იქნება. სოფლის მეურნეობა უნდა გამვითარდეს ჩვენთან, გასატანი არაფერი არ აქვს ჯერჯერო. თუ სოფლის მეურნეობა გამვითარდება, ხარისხიანი პროდუქტს მოვიყვანთ, შეიძლება გავიტანოთ. ჯერჯერობით მაგ არ ჩანს. ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება ნამდვილად ჩაუწყობს ხელს ეკონომიკის გამჯობ. მე ასე მესმის, მე ეკონომისტი არ გახლავართ და ახლა ასე რომ ღრმად ამ საკითხში არა ვარ ჩახედული, მაგრამ ჩემი აზრით დადებითი ტენდენცია უნდა მოხდეს აუცილებლად. იმისთვის, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ჩვენს ქვეყანას გარკვეული ნაბიჯების გადადგმა და ადგილობრივი პროდუქტის ხარისხის მკაცრი კონტროლი მოუწევს, რომ ქართულმა პროდუქტმა 500 მილიონიან ბაზარზე საკუთარი ადგილის დაკავება შეძლოს. დავრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენთან ისევ ევროპის დროა, რუბრიკა, რომელსაც კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით საქართველოს პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტი წარმოგიდგენთ. დღეს ვსაუბრობთ საქართველოს ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს ეკონომიკისა და მკრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ბატონი მიხეილ ჯანელიძე. დიდი მადლობა მოწანებისთვის, დილომშვიდობის. პირველ რიგში აუცილებლად უნდა გკითხოთ, მოსახლეობის დიდ ნაწილში არსებობს მოლოდინი, რომ ევროკავშირის ბაზარზე გასვლა ეს თავისთავად ნიშნავს საქართველოს ეკონომიკის თანამედროვე თქვა აყვავებას. როგორ უნდა იყოს პრაგმატული მოლოდინი? პირველ რიგში მივესალმები თქვენს დალიმაყურებელს, შვიდობიან დილას უსურებ და დღეს საქართველოს მოსახლეობას
პრაგმატული მოლოდინი უნდა იყოს პირველ რიგში იმ კუთხით, რომ ეს შეთანხმება არის ახალი შესაძლებლობების მომტანი. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ პირველივე დღიდანვე ყველა პროდუქტს, რაც კი საქართველოში წარმოება, გავიტანთ ევროკავშირის ბაზარზე. არამედ ეს მოხდება ეტაპობრივად და ეს შეთანხმება იძლევა ზუსტად საშუალებას, რომ ჩვენ ეტაპობრივად მივახციოთ იმ განვითარების იმ დონეს, იმ სტანდარტებს, რომელიც მიცემს საშუალებას ქართულ პროდუქტს დაიმკვიდროს თავისი თავი ევროპულ ბაზარზე. ეს არის პირველ რიგში დაშვება, ბაზრის გაფართოება, ეს არის ჩვენი ხედვის, ჩვენი ეკონომიკური განვითარების ხედვის ნაწილი, როდესაც ჩვენ საუბრობთ მეწარმეობის განვითარებაზე და საქართველოში წარმოების ხელშეწყობაზე. წარმოების ხელშეწყობა ვერ მოხდება, თუ საქართველოში ნაწარმოე პროდუქტს არ ექნება დაშვება ბაზარზე და იგი ორიენტირებული იქნება მხოლოდ შიდა ბაზარზე, რომელიც საკმაოდ მცირე არის. ამისათვის საჭიროა ზუსტად ის სტაბილური სავაჭრო რეჟიმი, სადაც იქნება ყველასთვის ნათელი და ღია თამაშის წესები და ბიზნეს შეიძლება დაგეგმოს, ექნება შესაძლებობა დაგეგმოს თავისი წარმოება და ექსპორტი ხანგრძლივ ვადაზე და შესაბამისად მიაღწიოს იმ ზრდას, რაც საბოლოო ჯამში ქართულ ექსპორტს გაზრდის და ქართულ ეკონომიკას ხელშეუწყობს. თქვენ ჩართული იყავით ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების მოლაპარაკების პროცესში. რა იყო საქართველოსთვის ყველაზე რთულად დასათმობი ამ მოლაპარაკებებისას და რა არის ის პუნქტი, რომლის შესრულებაც ყველაზე მეტად გაუჭირდება საქართველოს? ამ შემთხვევაში უნდა ითქვას, რომ მოლაპარაკებები, ზოგადად შეთანხმება, არის ძალიან ფართო ყოვლისმომცველი, ესეც სახელიც ესე ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცე ქვია. ამიტომ მოიცავს საკითხთა ფართო სპექტრს. ამიტომ რომელიმე კონკრეტული საკითხის გამოყოფა ალბათ რთული იქნება, რადგანაც მოლაპარაკებები საერთოდ საკმაოდ რთული იყო და საკმაოდ ხანგრძლივ პროცესის ხანგრძლივ დროის განმავლობაში ხორციელდებოდა. ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა ვისაუბროთ სირთულეებზე, რაც ამ შეთანხმებას თან ახლავს და ეს სირთულეები არის პირველ რიგში ის ახალი ნორმები, რეგულაციები და სტანდარტები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს ქართულმა მეწარმეებმა და საწარმოებმა, როდესაც ისინი პროდუქციას დაამზადებენ საქართველოში ბაზარზე გასათავსებლად ან ევროპულ ბაზარზე მოსახვედრად. ამიტომ ძირითადი ჩვენი მოლაპარაკება და სირთულე მოლაპარაკებაში იყო, რომ ჩვენ სწორად შეგვერჩია ის ვადები, პერიოდები და ვთქვათ ეტაპობრივი დაახლოების სწორი გაანგარიშება მოგვეხდინა, ისე რომ არ დაგვეზარალებინა ჩვენი ადგილობრივი წარმოება და ისეთი დროშეგვეთანხმებია და ვადები, რომელიც იქნებოდა მისაღები ჩვენი ეკონომიკისთვის, ჩვენი შესაძლებლობებისთვის და თან თანხვედრაში იქნებოდა ჩვენ პრიორიტეტებთან, ანუ რისი გატანა გვინდა ჩვენ ევროკავშირზე პირველ ეტაპზე, რისი შესრულება შეგვიძლია ჩვენ პირველ ეტაპზე და რა უნდა გავაკეთოთ თქვათ შემდგომ ეტაპებზე. გასაგებია, შეთანხმებით გათვალისწინებულია, რომ ევროპულ ბაზარზე ასობით ქართული პროდუქტი გავა. არის თუ არა საქართველოში დღეს ის პროდუქტი, რაც აკმაყოფილებს ევროპული ბაზრის სტანდარტებს? რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ექსპორტს ვახორციელებთ ევროკავშირის ბაზარზე და 2013 წელს მაგალითად თუ ავიღებთ მსხვილი დასახელების პროდუქტებს, როგორიც არის ზოგადად მაგალითად კონსერვები. კონსერვები შეიძლება სხვადასხვა ტიპის პროდუქცია იყოს, მაგრამ თუ გავაერთიანებთ დაახლოებით 100-მდე დასახელების, აზე მეტი დასახელების პროდუქცია გადის ევროკავშირში. ბოლო პერიოდის განმავლობაში მაგალითად ექსპორტი გაზრდილი არის დაახლოებით 4-ჯერ. 2013 წელს ევროკავშირში ექსპორტი გაიზარდა 72%-ით, იგივე ძალიან მაღალი ზრდის ტენდენცია და 40%-ი დაფიქსირდა პირველ კვარტალში ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტის ზრდის. გადის ისეთი პროდუქცია, როგორიც არის მაგალითად თხილი, ხილბოსნეულის კონსერვები, მინერალური წყლები, უალკოჰოლო სასმელები, ალკოჰოლური სასმელები, ასევე ინდუსტრიული პროდუქტი, მაგალითად სასუქები, ტექსტილის ნაწარმი და ასე შემდეგ. პროდუქციის ფართო სპექტრი, რომელიც დღეს საქართველოში იწარმოება, იგი უკვე აკმაყოფილებს ევროკავშირის მოთხოვნებს და იგი ხვდება ევროკავშირის ბაზარზე. რა მოხდება ამ შეთანხმების შემდეგ? მაგალითად, ღვინო, რომელიც არის ჩვენთვის ერთ-ერთი სტრატეგიული და მნიშვნელოვანი პროდუქტი, დღეს ვერ ხვდება იმ ცალმხრივ პრეფერენციულ რეჟიმში, რომელიც ევროკავშირს აქვს საქართველოსთვის მონიჭებული და იგი იბეგრება საბაჟო გადასახადით, როდესაც ხვდება ევროკავშირის ბაზარზე. ამ შეთანხმების ამოქმედების შემდეგ ღვინო გააგრძელებს ისევე შესვლას ევროკავშირის ბაზარზე, როგორც შედიოდა აქამდე, მაგრამ
დაბეგვრის გარეშე, საბაჟო გადასახადის გარეშე, რაც რა თქმა უნდა ახალი შესაძლებლობები იქნება ჩვენი მეწარმეებისთვის. გასაგებია და დღეისთვის რომელი პროდუქტია ყველაზე მოთხოვნადი ევროკავშირის ბაზარზე, ქართულ პროდუქტზე გიკითხებთ რა თქმა უნდა. თუ ავიღებთ სოფლის მეურნეობის პროდუქციას, ეს არის თხილი, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და 100 მილიონზე მეტი ღირებულების, 100 დოლარის ღირებულების თხილი არის გასული ევროკავშირის ბაზარზე 2013 წლის განმავლობაში, თუმცა პოპულარობით სარგებლობს ასევე კონსერვები, ხილის წვენები, უალკოჰოლო სასმელები, ალკოჰოლური სასმელები და თუ ავიღებთ ინდუსტრიულ პროდუქციას, სამრეწველო პროდუქციას, ეს არის სასუქები და ასევე ტექსტილი. ამიტომ არის შესაძლებლობა, რომ გაჩნდეს ახალი პროდუქცია, არა ის, რაც დღეს გადის უკვე ევროკავშირის ბაზარზე, არამედ შეთანხმება იძლევა შესაძლებლობას, რომ საქართველოში განხორციელდეს ინვესტიცია ახალი პროდუქციის წარმოებაში, და იგი ორიენტირებული იყოს ევროკავშირის ბაზარზე. გასაგებია, მოსახლეობის მოლოდინთან ერთად არსებობს ასევე მოსახლეობის შიშიც, რომლებიც თვლიან, რომ ის პროდუქტები, რომლებიც დღეს ვერ აკმაყოფილებენ ევროკავშირის სტანდარტებს, აწევენ თავიანთი პროდუქტის ფასს და შესაბამისად გაიზრდება ფასიც და მომხმარებელს გაუძვირდება პროდუქტი. ამისგან თავის დაცვის მექანიზმი არსებობს თუ არა? ამ შემთხვევაში პირველ რიგში რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით იმისათვის, რომ სტანდარტი ახალი რეგულაციასთან შესაბამისობაში მოვიდეს პროდუქტი, ის რომელიც ვერ აკმაყოფილებს დღეს ამ სტანდარტს, მას მოუწევს ფინანსური რესურსის დახარჯვა, თავის საწარმოს გადაიარაღება იმისათვის, რომ მოიყვანოს შესაბამისობაში ეს პროდუქცია ახალ სტანდარტებთან. თუმცა ეს უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, რომ არ არის ხარჯი, ეს არის ინვესტიცია, რომელსაც საწარმო დებს იმისათვის, რომ გამოუშვას მაღალი სტანდარტის პროდუქტი და რათა კონდეს დაშვება უფრო ფართო ბაზარზე. რაც ზრდის წარმოების მასშტაბებს, წარმოების მასშტაბის ზრდის შემთხვევაში ეს ინვესტიცია და დანახარჯი, რა თქმა უნდა, საბოლოო პროდუქციის ხარჯზე ძირითადად არ მოქმედებს და ამ შემთხვევაში მე არ ვისაუბრებ მხოლოდ ჩემი გათვლებით ან ჩვენი გათვლებით, არამედ დავეყრდნობი საერთაშორისო კომპანიების მიერ განხორციელებულ კვლევას. ეს არის კომპანიები ECORIS-ი და KEYS-ი, 2012 წლის ბოლოს დასრულდა ეს კვლევა, რომელმაც სხვადასხვა მაკროეკონომიკური მაჩვენებლები გათვალა შედეგები ამ შეთანხმების, რომლის მიხედვითაც სამომხმარებლო ფასების ზრდა არ არის განსაკუთრებით მოსალოდნელი არც მცირევადიან, არც ხანგრძლივადიან პერიოდში. გასაგებია, რაც შეეხება საზღვარგარეთ ქვეყნების გამოცდილებას, თუ გავითვალისწინებთ ამ გამოცდილებას, როგორ შეგვიძლია ვთქვა, ევროკავშირის ხმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებამ რა ზეგავლენა იმოქმედა მათი ეკონომიკის ზრდაზე? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჯერ გაფორმებული ევროკავშირს აქვს მხოლოდ კორეის რესპუბლიკასთან და ესეთი გამოცდილება ჯერ არ არსებობს. თუმცა თუ ვისაუბრებთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებზე, რომელიც ევროკავშირს გაფორმებული ჰქონდა იმ ქვეყნებთან, რომლებიც შემდეგ წევრი გახდნენ. მაგალითად, ავიღოთ ესტონეთი, რომელიც თქვათ ჩვენთან ახლოს არის თავისი გამოცდილებით, ისტორიით და სტრუქტურით. ესტონეთის ეკონომიკა 94-2004 წლის პერიოდში, როდესაც მას თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჰქონდა გაფორმებული ევროკავშირთან, გაიზარდა 4-ჯერ. რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება მოხდეს იდენტური, ვთქვათ, შედარება საქართველოს მაგალითთან. პოლონეთის მაგალითს თუ ავიღებთ, პოლონეთის ეკონომიკა 2-ჯერ გაიზარდა. საქართველოს ეკონომიკას, რა თქმა უნდა, თავისებურებები აქვს. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ აი ჩვენი ეკონომიკაც 4-ჯერ გაიზრდება, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა, უნდა გამოვიყენოთ ის გამოცდილება, რაც ამ ქვეყნებს ჰქონდათ და არ დაუშვათ, ვთქვა, ის შეცდომები, რაც მათ დაუშვეს, არამედ გამოვიყენოთ ის შესაძლებლობები, რაც მათ შეძლეს რომ გამოიყენონ. გასაგებია, საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებით გათვალისწინებული რეფორმები არის თუ არა სინთეზში იმასთან, რაც საქართველოს იმ დოკუმენტთან, რა საქართველოს მთავრობამ ცოტა ხნის წინ მიიღო საუბარი მაქვს ეკონომიკური და სოციალური განვითარების სტრატეგიაზე, რომელიც 2019-დან 2020 წლამდეა გაწერილი. რა თქმა უნდა, საქართველოს გრძელვადიანი განვითარების, სოციო-ეკონომიკური განვითარების სტრატეგია თანხმედრაში არის იმ შეთანხმებასთან, ასოცირების შეთანხმებასთან და მის უმნიშვნელოვანეს კომპონენტთან, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების საერთო მოლოდინებთან და შედეგებთან და თუ ეს სტრატეგია თითოეულ კომპონენტში გულისხმობს, რა თქმა უნდა, ამ შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულებასაც. იგი თანხმედრაში არის როგორც კონკურენტუნარიანობის ზრდის
ნაწილში, ანუ კერძო სექტორში, რა უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ გაიზარდოს ქართული ეკონომიკა, ქართული წარმოების და კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობა, რაც მოხდება ხარისხის ინფრასტრუქტურის განვითარებით, სურსათის უნებლობის სისტემის და სხვა ასოცირების შეთანხმებით, განსაზღვრულ ვალდებულებების შესრულებით და ასევე, რა თქმა უნდა, ეს შეთანხმება გულისხმობს თანამშრომლობას ევროკავშირთან ისეთ საკითხებში, როგორც არის ფინანსური საკითხები, ასევე განათლების საკითხები და როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს 2020 გულისხმობს ძირითად სამ ასპექტს, რომელიც სახელმწიფომ უნდა განავითაროს. ეს არის